გამარჯობა ძვირფას აბიტურიენტებო. დღეს ხუთ შაბათია, მე ვარ ირინა ნაცვლიშვილი და ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ტელესკოლაში. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა გახლავთ არგუმენტირებული ესე. ანუ ეროვნული გამოცდების ტესტის ქართულ ენასა და ლიტერატურაში მეორე დავალება. Მოდით სანამ უშუალოდ არგუმენტირებულ ესეზე ვისაუბრებდეთ, ჯერ ორიოდე სიტყვით ვთქვათ, რა არის ესე. Ესე ფრანგული სიტყვა და ნარკვევს ნიშნავს. Ის შეიძლება იყოს ლიტერატურის, ლიტერატურული კრიტიკის, პუბლიცისტიკის ჟანრში შესრულებული. Მისი ჟანრობრივი თავისებურება ზოგადად არის კომპოზიციური თავისუფლება, მკვეთრად გამოხატული ავტორისეული პოზიცია და ზოგჯერ თხრობის პოლემიკური სტილიც. Არსებობს სხვადასხვა ხასიათის ესე. Ბელეტრისტული, ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური, ისტორიული, ბიოგრაფიული, აი თქვენ ეროვნული ტესტის მიხედვით გიწევთ დაწეროთ არგუმენტირებული ესე. Საზოგადოებისათვის თანამედროვეობაში აქტუალური რამე თემის, საკითხის, მოსაზრებ და ამ საკითხთან დაკავშირებული, უფრო სწორად, მოსაზრების შესახებ. Ამ თვალსაზრისით არგუმენტირებული ესე რამდენადმე უახლოვდება პუბლიცისტურ წერილს. Კერძოდ ვგულისხმობ იმას, რომ პუბლიცისტიკაც არის საზოგადოებრივი პოლიტიკური ხასიათის ლიტერატურა, თანამედროვეობისათვის აქტუალურ რაღაც თემებზე. Ის იყენებს აქტიურად ცხოვრებისეულ მასალას და თან მიმდევრული მსჯელობით ცდილობს გარკვეული თვალსაზრისის დასაბუთებას. Ან უარყოფს რაღაც თვალსაზრის, ან პირიქით ადასტურებს მას იმის მიხედვით, რა პოზიციას იზიარებს თავად პუბლიცისტური წერილის ავტორი. ვინაიდან ჩვენ დღეს არ გვაქვს საშუალება აბიტურიენტის ნაშრომი არგუმენტირებული ესეს ჟანრში ვნახოთ, ვინაიდან ეს კონფიდენციალური ინფორმაცია და შესაბამისად თავიანთი ნაშრომების ნახვის უფლება შეფასების შემდეგ მხოლოდ აბიტურიენტებს აქვთ, ამ და მხოლოდ სქემის მიხედვით აბიტურიენტებს უჭირთ ხოლმე გააზრება, როგორ უნდა აიგოს ესე. ამიტომ მე დღეს თქვენთვის შევარჩიე ერთი პუბლიცისტური წერილი, ცნობილი პუბლიცისტური წერილი, უფრო სწორედ ნაწყვეტები ამ პუბლიცისტური წერილის ერთი მონაკვეთიდან, რომელიც ჩემი აზრით ძალიან კარგად თვალსაჩინოდ გიჩვენებთ გზას თვალსაზრისის არგუმენტირებისა და შესაბამისად ამ არგუმენტებთან დაკავშირებული მაგალითების მოხმობისა. ეს წერილი გახლავთ იაკობ გოგებაშვილის ცნობილი წერილი ბურჯი ეროვნებისა, და ჩვენ იქედან ავიღეთ ერთი კონკრეტული ეპიზოდი. თავისთავად ეს წერილი ეხება სწავლა აღზრდის საკითხებს იმდროინდელ საქართველოში, მაგრამ ავტორი წერილს ყოფს რამდენიმე ნაწილად და თითოეული ნაწილის დასაწყისში მას გამოაქვს გარკვეული დებულება, გარკვეული აზრი, რომლის შესახებაც ამ ნაწილში იქნება საუბარი. აი ამ წერილს შემდეგ დაუბრუნდებით, ახლა კი მოდით ცოტა ხნით ყურადღება მივაქციოთ სქემას. საერთოდ არგუმენტირებული ესეს სქემას ასე მოიაზრებენ: დებულება, აზრი, თვალსაზრისი. ახლა რატომ ვამბობ ამას და არ ვამბობ სათაურს? ყურადღება მიაქციეთ, რომ დავალება, რომელიც თქვენ გეძლევათ ეროვნულ გამოცდებზე, არ იქნება მოცემული სათაურით. ის არის დებულება, აზრი, თვალსაზრისი. აი მაგალითად, რომ წაგიკითხოთ ერთ-ერთი დავალება. არსებობს მოსაზრება, რომ ჭეშმარიტი თავისუფლება შეუძლებელია დიდი პასუხისმგებლობისა და მოვალეობის შეგნების გარეშე. ისე იგი,
სათაური კი არ არის თავისუფლება და თქვენ თავისუფლების შესახებ კი არ უნდა დაწეროთ, არამედ ყურადღება მიაქციეთ, რომ უნდა დაწეროთ, რომ არსებობს მოსაზრება, რომ ჭეშმარიტი თავისუფლება შეუძლებელია დიდი პასუხისმგებლობისა და მოვალეობის გარეშე. Ამის შესახებ უნდა იმსჯელოთ თქვენ, ამ მოსაზრების შესახებ და არა ზოგადად თავისუფლების შესახებ. Ამიტომ სწორად რომ წარმართოთ თქვენ იმსჯელობა, უპირველეს ყოვლისა კარგად უნდა გაიაზროთ ის დებულება, ის თვალსაზრისი, რომელიც მოცემულია ტესტის დავალებით. ხო, როგორ უნდა ააგოთ მსჯელობა? Იმის მიხედვით, ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით მოცემულ დებულებას თვალსაზრის საზოგადოების გარკვეული აზრისას, ამის მიხედვით თქვენ მოიტანთ არგუმენტებს. არგუმენტებს, რომელსაც გაშლით მსჯელობით. Და ამ მსჯელობაში ცხადია თქვენ ჩართავთ თქვენივე არგუმენტების დამადასტურებელ მაგალითებს. Აი რატომღაც ამის გაგება უჭირთ ხოლმე და კარგად გააზრება და ამიტომ სწორედ ვიფიქრე რომ ამ წერილის მაგალითზე რომელსაც ცოტა ხანში წარმოგიდგენთ უფრო კარგად გავიაზრებდით. Ეხლა ყურადღება მიაქციეთ იმას რომ მე აქ გამოვყავი ძირითადად სამი რკალი ასე ვთქვათ, თუმცა დავტოვე აქეთ სხივები. Ეხლა რას გულისხმობ ამ ფორმით? Რა თქმა უნდა, თქვენ არ ხართ შეზღუდული, გააჩნია თქვენს ცოდნას, თქვენს დამოკიდებულებას პრობლემასთან, დიაპაზონს თქვენი აზროვნების მასშტაბისა, თქვენ არ ხართ შეზღუდული არგუმენტების მოხმობაში. Უბრალოდ მინიმუმ ალბათ სამი მაინც უნდა მოიტანოს თავისი მაგალითებით აბიტურიენტმა მსჯელობაში, რომ მეტ-ნაკლებად დასაბუთებულად ჩაითვალოს მისი თვალსაზრისი, ეთანხმება თუ ეწინააღმდეგება მას. Მოდით ახლა დავუბრუნდეთ ჩვენ წერილს, რომელიც წეღან ვახსენე და უკვე გითხარით კიდეც, რომ ერთი კონკრეტული ნაწილი შევარჩიე აქედან. Თქვენ ეკრანებზე ხედავთ ამ ტექსტს, გამოჩნდება ნელ-ნელა და წაგიკითხავთ მე პარალელურად, მაგრამ მინდა ყურადღება მიაქციოთ ერთ რამეს. დასაწყისი მონიშნულია წითლად. Აი ნახეთ როგორ სანამ დაიწყებდეს მსჯელობას, ვერ ვიტყვით რა სათაურებს, აი თქვენ დაინახავთ რომ ეს ფაქტობრივად დებულება, ღრმა კავშირი დედაენისა, ენის სულთან და ხორცთან, მის წარსულ ცხოვრებასთან. დედაენის უარყოფა სწავლა აღზრდაში მოსდევს დიდი დაქვეითება ადამიანისა ყოველ მხრივ. აი ნახეთ ეს თვალსაზრისია, რომ ამას მოსდევს დაქვეითება ყოველ მხრივ ადამიანისა და ფაქტობრივად ეს დაკავშირებულია სწორედ იმასთან, რომ დედაენა სისხორცეულად არის დაკავშირებული ერისულთან, ხორცთან და თავისთავად ის ძალიან ბუნებრივი ადამიანისთვის. Აი ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება, მე გითხარით ფერებს მეთქი. შავი შრიფტით გამოყოფილია არგუმენტები, აი ამ არგუმენტების სწორედ კონცეპტუალური წინადადებები ასე ვთქვათ, რომლებსაც შლის მსჯელობაში იაკობ გოგებაშვილი და ეს მსჯელობა, გაშლილი მსჯელობა გამოყოფილია მწვანე ფერის შრიფტით, ხოლო ცისფერი, ლურჯი ფერის შრიფტით ამ მსჯელობაშივე ჩართული ის მაგალითები, რომლებიც ადასტურებს სწორედ თვალსაზრისს. ყურადღება მიაქციეთ, როგორ იწყებს ავტორი ამ ნაწილში თავისი მოსაზრების დასაბუთებას. ის კი არ იმეორებს იმ დებულებას, რომლის დასაბუთებაც სურს. Არამედ მივყავართ მსჯელობით, არგუმენტებით, კონკრეტულად თანმიმდევრული მსჯელობით ამ თვალსაზრისის დასაბუთებამდე. Აი მე თქვენ ყურადღება მიაქციეთ, ესე იგი, როგორც გითხარით, მწვანე, შავ და ლურჯ ფერს და მე პარალელურად წაგიკითხავთ.
Dედაენა გარეგნობით როდი ადამიანის არსებასთან შეკავშირებული იგი როდი გავს ტანისამოს რომლის გამოცვლა ადვილად და უნებლად შეიძლება მას აქვს ღრმად გამდგარი ფესვები ადამიანის ტვინში ნერვებში ხმის ორგანოებში ძვალსა და რბილში მთელ მის ბუნებაში იგი არის ძვირფასი იარაღი რომელიც ბუნებას ზედ გამოუჭრია ადამიანის სულსა და ხორცზე მის ფსიქოლოგიურ და ფიზიოლოგიურ აგებულებაზე ყოველ ადამიანს დაბადებიდან ყובה მიდრეკილება და ნიჭი დედაენის ადვილად და ღრმად შესწავლისა გაინახეთ როგორც სწორედ იმგვარად, როგორც ბულბულს ყვება დაბადებიდანვე ბულბულის გალობის ნიჭი, იადონს იადონური გალობის ნიჭი და სხვა. ბავშვის ყოველ აზრს, წარმოდგენას, გრძნობას და სულის მოძრაობას მხოლოდ დედაენა ხატავს სინამდვილით და სისრულით. ამასთან დედაენა არის ძვირფასი სალარო, რომელშიც დაცულია მთელი სიმდიდრე ხალხის გონებისა, ფანტაზიისა, გულისა, ნაფიქრისა, ნაგრძნობისა, ნამოქმედარისა, რომლის შესწავლა ბავშვს აკავშირებს მთელი ერის სულთან და გულთან, მის ხანგრძლივ ისტორიულ ცხოვრებასთან და ავსებს მას სულიერი ღონით და მხნეობით. ამიტომ, აი ამ დებულებას ახლა ნახეთ, შლის ავტორი. როდესაც რომელიმე მშობელი თავის შვილს დედაენას აშორებს და უცხო ენას ასწავლის, იგი ხელიდან ართმევს თავის შვილს ერთადერთ ძლიერ ღონისძიებას გონების სწორი გახსნისთვის. მის ბუნების შესაბამის იარაღს, რომლის ხმარება და გამოყენება ბავშვს ძლიერ ეადვილება და ძალით აჩეჩებს ხელში იმისთანა შეუსაბამო იარაღს, რომლის მოხმარების შეთვისება ძლიერ ძნელია და რომელიც არასდროს არ გაუწევს ბუნებითი იარაღის სამსახურს. ბავშვი დაბადებიდანვე მოკლებული დედაენის გამაცხოველებელ გავლენას, დაინახეთ, უცებ მაგალითიც მოიტანა, ისე ძნელად ისწავლის ჯეროვან აზროვნებას და ისეთივე უხეირო ჭკუის პატრონი გამოვა, როგორც უხეირო მე მუსიკად შეიქმნება ადამიანი, მე სკრიპკეთ დაბადებული და მე ფორტეპიანეთ ძალად გაზრდილი. ანუ უფრო უკეთ, ამგვარი ბავშვი ეგვანება საცოდაო მერცხალს, რომელსაც ძალდატანებით მერცხლის ჭიკჩიკს უკრძალავენ და შოშიას ტვენას ასწავლიან. აი ახლა დააკვირდით ამ არგუმენტს. ის მოვლენა, რომ ზოგი ადამიანი ზედმიწევნით სწავლობს უცხო ენებს, სრულიად არ ეწინააღმდეგება დედაენის ორგანულ შეხორცებას მის ბუნებასთან. ნახეთ, ამით შეეხმიანა, როგორც ჩანს, საზოგადოებაში არსებულ სხვა თვალსაზრის, რომ ბუნებრივი ყოფილა უცხო ენების შესწავლაც. მაგრამ ესეც ავტორმა გამოიყენა საკუთარი ასრის დასასაბუთებლად. ნახეთ, როგორი მაგალითი მოაქვს. უხელო ადამიანები ხშირად ფეხით ჭრიან და აკეთებენ თითქმის ყველა იმას, რის გაკეთებისთვისაც ღმერთ ჩვენთვის ხელი მოუნიჭებია, მაგრამ ნუ თუ ამ ფაქტ შეუძლია ვისიმე თვალში შეამციროს ხელების უბადლობა, შეუდარებლობა სხვადასხვა საქმის გაკეთებისთვის. მხოლოდ დედაენა არის ენასულისა და გულისა, ყველა უცხო ენანი კი არიან ენანი მეხსიერებისა. აი ახლა ნახეთ არგუმენტები, მაგალითები მას მოაქვს ფაქტობრივად თავის მოსაზრებას ამყარებს სხვათა ნაზრევით. აქ უამრავი მაგალითი აქვს, მე შევამოკლე არათუ ჩამონათვალი ამ დამოწმებული ავტორების, არამედ შევამოკლე თვითონ ტექსტებიც. ეს მარტო ჩვენი აზრი არ არის, იგი ეკუთვნის ჩინებულ და განთქმულ პედაგოგებს და მეცნიერებს. შლეიხერის აზრით დედაენა არის თავისებური ყვავილი და ნაყოფი ვამოკლებ კვლავ. შემდეგ მოაქვს სხვა, უშინსკის აზრი და ასე შემდეგ. აი ნახეთ, შლის ისევ მსჯელობას, ამიტომ როცა დედმამა თავის შვილს აშორებს დედაენას და მის ნაცვლად აზეპირებს რომელსამე უცხო ენას, უდიდეს და უბადლო მოძღვარს ხელიდან ართმევს თავის შვილებს და აბარებს უხეირო და უსულგულო მასწავლებელს. აი ისევ შემოაქვს სხვა მკვლევრის თვალსაზრისი, დასტურად თავისი თვალსაზრისისა და აი მინდა კიდე ყურადღება გავამახვილო ისევ ახალ არგუმენტთან დაკავშირებით, როგორ აქვეითებს ადამიანის აზროვნებას და ყველანაირად როგორ აქვეითებს ადამიანის გონებას, მის ცხოვრებასაც შესწავლა არა საკუთარ და სამყაროს გაცნობა არა საკუთარ ენაზე. აი მე აქვს ძალიან კარგი მაგალითები სხვათა შორის და აქ ძალიან საინტერესოა უკვე ისტორიული მაგალითები შემოაქვს, იცით მას? აი ის ჯერ მოიხმობს უშინსკის აზრს, რომ შეხედეთ ადამიანებს, შეადარეთ ნიჭით მხნეობით და სულიერი ძალით ჩამომავალნი ქართველთა, ისე იგი ამ მაგალითის შემდეგ, ხო, შეხედეთ ადამიანებს, ვინც
არ განვითარდა მშობლიურ ენაზე, შევამოკლე მრავალწერტილები, სწორედ ამის მანიშნებელია და უკვე თვითონ მოაქვს ისტორიული მაგალითები, კერძოდ რუსეთში გადასახლებული ქართველებისა, აქ ჩამოთვლილია ვახუშტი, იოსებ სამებელი, მათნი თანაშემწელნი, აღზრდილნი და დასრულებულნი ეროვნულ ნიადაგზე. ნაყოფიერად შრომობდნენ ქვეყნისთვის მიუხედავად დიდი გაჭირვებისა და ღრმა კვალი დატოვეს ჩვენს ცხოვრებაში. ხოლო ახლანდელი ქართველები, რომლებიც სწორედ ამ გადახვეწილთა ჩამომავალნი არიან, ყოვლად გამოუსადეგარნი არიან, პირველი იმიტომ, რომ ისინი დაბადებიდანვე მოკლებულნი არიან დედაენის მშობლიური ბუნებისა და ცხოვრების გამაცხოველებელზე გავლენას, ხოლო მეორე იმიტომ, რომ ჩამომავლობითი აგებულება სისხლისა და ნერვებისთვისება აქამდის ეწინააღმდეგება მათ ახალ ენას, ახალ მდგომარეობას და ცხოვრებას და ხედავთ ისევ მრავალ წერტილს უამრავი მაგალითი მოჰყავს თავისი არგუმენტების დასამტკიცებლად, ასე იგი შლის მსჯელობაში მოჰყავს მაგალითები, მაგრამ მე მინდა მიაქციოთ თქვენ ყურადღება იმას, რომ სხვადასხვა სტილის არის ეს მაგალითები, ესე იგი აღებული ცხოვრებიდან, დამოწმებული სხვათა ნააზრევი, ამასთანავე ისტორიული მაგალითები, აი ასე მრავალფეროვნად ამყარებს თავის არგუმენტებს მაგალითებით იაკობ გოგებაშვილი. მე მინდა ყურადღება მიაქციოთ კიდევ ერთ რამეს, ჩვენი დროც იწურება და ამიტომ ვჩქარობ. ცხადია, შევამოკლე მე ეს ნაწილი, გითხარით კიდეც, ხო, მრავალწერტილი გრძელდება, ეს უამრავი არგუმენტია. Და ცხადია, წერილის ფარგლებში, ესე იგი მთლიან ამ პუბლიცისტურ წერილს აქვს საერთო დასკვნა, ახლა აქ აღარც იყო მიზანშეწონილი, იმიტომ რომ სხვა თემებსაც მოიცავს ის დასკვნა. მინდა გითხრათ, რომ როცა თქვენ ჩამოაყალიბებთ ამ თქვენს არგუმენტებს შესაბამისი მაგალითებით, აუცილებლად დასკვნის სახით ის უნდა შეაჯამოთ თქვენი მსჯელობა და რა თქმა უნდა შეაჯამოთ თქვენი არგუმენტების შესაბამისი დასკვნით და მკაფიოდ ჩამოაყალიბოთ თქვენი თვალსაზრისი. და კიდევ ერთ სულ ერთი წუთით ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ზოგჯერ არის ასეთი დავალება, თუ ტერმინი ბავშვს არ ესმის და შეიძლება არ ესმოდეს, ამიტომ მას წინ უძღვის ხოლმე. აი ნახეთ, დავალება, ტოლერანტობა არნიშნავს უპრინციპობას, იგი გულისხმობს საზოგადოების წევრების მიერ ურთიერთდათმობების საფუძველზე მიღწეულ შეთანხმებას. ოღონდ მანამდე განმარტებულია რა არის ტერმინი ტოლერანტობა. ამიტომ კარგად დააკვირდით, რომ არ დაწეროთ განმარტების შესახებ თქვენი არგუმენტირებული ესე, იმიტომ რომ ქვევით მოცემულია, რომ ტერმინის გააზრების შედეგად უკვე გაიაზრეთ კარგად დავალება. მიაქციეთ ამას ყურადღება. ჩვენი საგაკვეთილო დრო ამოიწურა, გადავაჭარბეთ კიდეც. ამიტომ მე ვეცდები შემდეგ გაკვეთილზე 2-3 წუთი დაუთმო არგუმენტირებული ესე შეფასების კრიტერიუმებს. დღეს კი ამით დავასრულებ. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.